საღამო მშვიდობის, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. უსმენთ არ დაიდარდოს ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. გრძელდება ჩვენი გადაცემა და ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ. ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს, ესე ვიტყოდი მე და ძალიან მიხარია ის, რომ დღეს თქვენ მოხვედით ჩვენთან. ეზოთერიკოსი ანზორ ოდიშარია. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მოგესალმები ანზორ. მოგესალმებით, მოგესალმები ჩვენს მსმენელს, მაყურებელს და უსურებ ბედნიერებას. ისეთ საოცარი პერიოდი გვაქვს ჩვენ ახლა, საახალწლო ჯადოსნური პერიოდი, სად სურვილები სრულდება, ახალი საწყისები. ხო და როგორ უნდა აგვისრულდეს ეს სურვილები? იქნებ გვასწავლო ხო რამოდენიმე ხერხი და რიტუალი? აუცილებლად დღეს სპეციალურად თქვენს მაყურებელს ვასწავლოთ, როგორ იყოს უფრო ბედნიერები ვიდრე ვართ. და აი ეს პერიოდი აუცილებლად გამოსაყენებელია. და ზოგადად ცხოვრებაშიც არა, როგორ ვიყოთ ბედნიერები? ბედნიერება არის გონების მდგომარეობა, როცა სწორად აღვიქვავთ ყველაფერს. ბედნიერება იმას არ ნიშნავს, რომ ყველაფერი კარგად არის. თუ სწორად აღვიქვავთ რატო ხდება, შესაბამისად შეგვიძლია ჩვენი განვითარებისთვის მომხდარი მოვლენების დადებითად აღვიქვათ. წარმატების ფორმულა გამზადებული სამყაროს აქვს, თუმცა უნდა ვიცოდეთ რა გვინდა, რა გსურს, რა მიზანი გვაქვს, რა არის ის ფასეულობები, ღირებულებები, რაც გსურს რომ მივახცოთ. თუ ჩვენი მიზნები სწორად ვიცით, შეგვიძლია რეცეპტი შევარჩიოთ, როგორ მივახციოთ აი ამ. ანუ უნდა ვისწავლოთ, უნდა ეს ყველაფერი რაღაცნაირად ვიბრძოლოთ ამ ყველაფრისთვის, ხო? გარდა იმისა, რომ ვისწავლოთ, აუცილებელია აღმოვაჩინოთ ჩვენი მისია, რატომ დავიბადეთ? რისთვის? რისთვის? რა არის ჩვენი მიზანი ცხოვრების? თუ ეს გვეცოდინება, უფრო გაგვიმარტივია, ხო, ალბათ. იმის კეთება, რაც ეს ადამიანები ხშირად მეკითხებენ, რა არის ჩემი მიზანი, რა არის ჩემი მისია? ყველაფერი არის მოცემული იმისთვის, რომ ეს ვიცოდეთ. ჩვენ გვაქვს სკოლა, სადაც აი ამ მეთოდს ვასწავლეთ, თუმცა ნუმეროლოგიურად ყველა ადამიანს ზედაპირულად ეტყობა, რისთვის დაიბადა. აი სად უნდა მიმართოს მისი სიკეთე, რომ ის იყოს წარმატებული. თუმცა ესე დადებით პერიოდში, ახალი წელი, შობა, აი სიხალის წლის საწყისი პერიოდი, როცა ძველი მთავრდება, ახალი იწყება, შეიძლება ისეთი რაღაცები ჩავდოთ, ისეთი კოდები გავააქტიუროთ, რომ შემდეგ წელს იმ მიზანს მივახციოთ, რაც აი მოკლე მიზანი გვაქვს, ხო, ერთი წლის მიზანი. აი როგორ გავაკეთოთ მასში? პირველ რიგში უნდა ავირჩიოთ რა გსურს. თუ ვიცით სწორად რა სურვილი გვაქვს, მიღწევათ შესაბამისად უფრო მარტივად. დამიჯერეთ, ბევრმა არ იცის რა უნდა ან რატო. როგორ ფორმატში უნდა? აი თქვენ დავუშვათ, ვიცით რა გვინდა, შემდეგ რას ვაკეთებთ? თქვენ როგორი სურვილები გაქვთ? მე მინდა საჯაროთ. ნა, კი ბატონო, ეს საჯაროთ შემიძლია თქვა, ის რომ მინდა, რომ ჩემი შვილი, ორივე შვილი თავისთავად კარგად იყოს, მაგრამ მე ერთ-ერთს, რადგან რაღაც გარკვეული პრობლემები აქვს, ის რომ ის პრობლემები რომ მოგვარდეს. ჯანმრთელობა და ბედნიერება, ალბათ ეს ორი. ჯანმრთელობისთვის ძალიან ძლიერი დღე არის 5 იანვარი. დაიმახსოვრე. თავიწერო. 5 იანვარს თუ ბავშვი არის პატარა, 5 წლის, მის სახელზე შეიძლება იყიდოთ ხე, რომელსაც დაარგავთ. შეიძლება ეს სახში იყოს, შეიძლება ეს, ასე ვთქვათ, სადმე მიწაზე ტყეში, არ აქვს მნიშვნელობა. მის სახელზე უნდა დაიერგას 3 ხე. სასურველია. ну ერთი საკმარისია, თუმცა რაც უფრო მეტი, უკეთეს. მეტი უფრო კარგია. და უნდა ჩაიფიქროთ, როგორც ეს ხე გაიზრდება, როგორც ეს ხე აყვავდება, მიწა მასზე იზრუნებს. ჩემი შვილიც განიკურნება იმ დაავადებისგან, რომელიც მას აქვს. გარდა ამისა, ეს არის ძველი კალენდრით განწმენდის დღე, 5 იანვარი. იანვარი. თუ აი ამ დღეს განბათ თქვენ შვილს სპეციალური სიტყვებით, სპეციალური ლოცვით ამას გასწავლით, გადაცემის შემდეგ ეს საჯაროდ არ შეიძლება, მის ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობესდება.
თუ ბავშვი არის 12 წლამდე, მის ჯანმრთელობაზე ჩვენ შეგვიძლია ვიზრუნოთ და განვკურნოთ იმ პრობლემებს, რაც არის. ანუ 12 წლამდე ჩვენ შეგვიძლია იმდენი გავაკეთოთ, რომ საბოლოო განკურნება მოხდეს. უბრალოდ მუშაობა ალბათ შობელთან ხდება, ხო? ამ შემთხვევაში დედის ენერგიას შეუძლია, რომ შვილი განკურნოს 12 წლამდე სრულად ყველანაირი დაავადებისგან, თუ ეს არ არის ძალიან ძიმე თანდაყოლილი ბიოლოგიური დარღვევა. ხო, ეს თანდაყოლილი არ არის. ხო. ამ შემთხვევაში შესაძლებელია. ხუთი ამას, გარდა ამისა, თილისმა შეგიძლიათ თქვენ რამე შეუძინოთ და 5 იანვარს მას ატარებს, 5 იანვრიდან მან ატაროს და უთხრათ, რომ ეს თქვენი ჯანმრთელობა, შენი ჯანმრთელობის მომტანი იქნება მთელი ამ წლის მანძილზე. აი თუ დიაგნოზი გვჭირდება, რა პრობლემა შეიძლება კონკრეტულად ამ ადამიანს ბავშვს აწუხებდნენ და საიდან მოდის, უნდა ვთქვათ, რომ სიტუაციური წყობა შენს ირგვლივ ვიგება შემდეგნაირად, რომ შენ განიკურნები. და შესაბამისად უფრო მარტივი იქნება ვიპოვოთ რა დაავადება, რა პრობლემაა და საიდან მოდის. მე სამწუხარო დარწმუნებულია ჯანმრთელობის ანთლები. შემდეგ აუცილებლად მოგცემ, თქვენ შეგიძლიათ დაანთოთ 5 იანვარს ეს ანთლები და ბავშვი აუცილებლად კარგად იქნება. პირველი იანვრიდან 12 იანვრამდე ყოველ დღეს აქვს თავისი მისტიური დანიშნულება. პირველიდან 12-ამდე, ხო? რა თქმა უნდა. ენერგია. ყველა დღის გამოყენება შეიძლება იმისთვის, რომ რაღაც კონკრეტული მიზანი მივახციოთ. 2 იანვარი არის ახალი საწყისების. თუ გინდათ, რომ რამე ისეთი მნიშვნელოვანი პროექტი დაიწყოთ 2022 წელს, ეს არის ფინანსებს ეხება, საკითხები, რომელიც ვთქვათ უცხოეთთან კავშირში არის, შეგვიძლია 2 იანვარს ეს ჩაიფიქროთ. ჩაიფიქროთ, დაწეროთ, ნაძვის ხეზე დაკიდოთ, ახალი საფულე შეიძინოთ, ფინანსური კულტურა. აი საფულეს ფერს თუ აქვს მნიშვნელობა. ზოგჯერ ამბობენ, რომ საფულეს ფერს. საფულის ფერს. მნიშვნელობა აქვს ყველა ფერს დედამიწაზე. ماشي, რა ფერის უნდა იყოს? და რაც უფრო მეტი რამის მნიშვნელობა ვიცით, სიმბოლურად მით უკეთესია. თუმცა აუცილებლად უნდა გვწამდეს იმისა, რომ რაც ჩვენს გულს უხარია, ის უფრო მნიშვნელოვანია. აი ამ ჩარჩოებში მოქცევაც არ არის კარგი. ნახეთ, საფულეს როცა ვატარებთ, პირველი ის უნდა ასოცირდებოდეს ფინანსურ კეთილდღეობასთან, ხო? კეთილდღეობა ფინანსური არის ისეთი საოცარი რამ, რომელიც ფულით არ განიზომება, ფულით არ განისაზღვრება, ეს არის, რომ გაქვს იმდენი, რამდენიც გჭირდება და ყოველთვის. როცა ჩვენ ვუყურებთ საფულეს და ის არის, ასე ვთქვათ, უცნაური ფორმებით, ჯაჭვებით გაწყობილი, აქვს რაღაც უცნაური ფორმები, ან ბოქლომი ახატია ზეთ, ხო? ეს რაღაც არ არის ფულის ენერგიასთან ახლოს, ხო? ანუ უფრო სადა უნდა იყოს? სადა უნდა იყოს, უფრო უნდა იყოს ბუნებასთან ახლოს, ოქროსფერი, იმიტომ რომ ოქროს ფერია, მწვანე ფერი, იმიტომ რომ დოლარის ფერია. აი, მე მითხრეს, რომ მწვანე ფერი არის, ხო, ზოგადადო კარგია. ფერი, იმიტომ რომ ცეცხლის ფერია, სიმბოლურად უნდა იყოს დაკავშირებული ჩვენთან. თუმცა თუ ჩვენს საფულეში გვედება ის მინერალი, რომელიც ფინანსურ წარმატებას მოგვიტანს და ეს ყველა ადამიანს აქვს ინდივიდუალური, თუ ეს ვიცით, მთელი წლის განმავლობაში ფინანსური კეთილდღეობა გვექნება. 2 იანვარს. 2 იანვარს. თუ ჩვენ საფულეს განვათავისუფლებთ ყველა იმ ნივთებისგან, რაც მასში დევს, თუ ახლის შეძენის უნარი არ აქვს. თუ არ და კარგია, რომ ახალი შევიძინოთ? ამ შემთხვევაში ძველი საფულიდან ახალ საფულეში გადაგვაქვს ყველა ნივთები, ესე ვთქვათ, ბარათები, თილის მამულეტები, თანხა, რომელიც გვიდევს, ოღონდ ყველაფერი უნდა გავწმინდოთ, გავასუფთავოთ და ახალ საბულეში სუფთან მდგომარეობაში უნდა გადავიტანოთ. თუ ძველი გვაქვს, ამ შემთხვევაში ვასუფთავებთ ძველ საფულეს მთლიანად, იმიტომ რომ არიან ადამიანები, ვისაც დაცდილი აქვს კარგად ერთი საფულე. მე მყავს ესეთი პაციენტები, რომელსაც
15 წელი დასწრილი აქვს ეს საფულე კარგად და არ უნდა რომ გამოცვალოს. ხო, არ უნდა რომ გამოცვალოს. ესე დაიჯერა, ესე ირწმუნა. მეც აი მაქვს რაღაცა გარკვეულ ნივთებზე, იგივე ბეჭედზე, იგივე რაღაც სამკაულზე, როცა რაღაცა კონცერტზე მიწევს გამოსვლა, აი ვიცი ხოლმე აი ესე ამოჩემება რაღაც ნივთის და ეს უნდა მქონდეს აუცილებლად და. კი ბატონო, 2022 წლის მთავარი სიმბოლო რადგანაც არის ვეფხვი. და ვეფხვი ამ შემთხვევაში არის ლურჯი, შავი და ბედნიერების ფერებით მორთული. აი ესეც ვერ მივხვდი ბოდიში და ჩაგეკითხებით, ანუ ზოგან იწერება რომ ეს არის შავი ვეფხვის წელი, ზოგან ლურჯი ვეფხვის წელი, ანუ საბოლოოდ წყლის ტიქის ვეფხვია. საბოლოო ჯამში და წყალს შავი ზღვაც არის, ლურჯიც არის, მწვანეც არის. ანუ ეს ორი ფერი არის ძირითადად. წყლის ფერია. წყალი როგორც ასოცირდება თქვენთან, აი იმ ფერის ვეფხვია. თუმცა რადგანაც სიმბოლურად შავი, ლურჯი, ცისფერი წყლის ესეთი ხაცახოვანი აღნიშვნა არის, ამიტომაც ჩათვალეს რომ ეს ვეფხვი არის ესეთ, მე ვამბობ ხოლმე რომ შავია, პანტერა. ამას სიმბოლურად მნიშვნელობა აქვს მხოლოდ ის, რომ რადგანაც ეს ტრანსფორმაციის პერიოდია, დიდი ცვლილებების პერიოდია, მარტამდე აი ეს წყლის ენერგია მოქმედებს ჩვენზე ძლიერად, აი ეს ვეფხვი განსაკუთრებულად მოქნილია, ხისტია, ემოციურია, მოქმედებს აი ამ მიმართულებებით და ეს ტიქია გამოხატავს მის ხასიათს. აი ოქროსფერი ვეფხვი რაღაც უფრო სამეფო იქნებოდა, წყლის ვეფხვი რაღაც უფრო ჩაბუ დებული, ხო რაღაც ისეთი განსაკუთრებული მოსათვინიერებლად და შესამჩნევად. პირველი თებერვლიდან შემოდის, ხო, ვეფხვის წელი. კი, შემოდის, თუმცა გავლენა იმდენად დამკვიდრდა ეს ჩვენი ახალი წელი, 1 იანვრის ახალი წელი, რომ მოქმედებს ენერგია. ნახეთ, საერთოდ ახალი წელი 21 მარტს არის, ხო, ეს ასტროლოგიურად. მე სულ ამბობ, რომ ყოველი დღე ახალი წელია, ყოველი დღე დაბადების დღეა, ყოველი დღე ბედნიერებაა, მაგრამ კონკრეტული პერიოდები იცვლება. აი გუშინ შეიცვალა სამყაროს მთავარი რითმი. უკვე დადებითი ენერგიები უფრო შემოვიდა. დღეს თუ დააკვირდით ხასიათს, უფრო უკეთესია, უფრო კარგად ვგრძნობ თავს, ვიდრე აი ამ ბოლო ერთი თვის მანძილზე, იმიტომ რომ იქ უფრო მეტი იყო ნეგატიური ტენდენციები. ეხლა უფრო წარმატებული პერიოდი იწყება. ჩვენ უნდა ვიცოდეთ აი ამ პერიოდების გამოყენება. მთავარი ცოდნა ამაში მდგომარეობს, როგორ გამოვიყენოთ ეს პერიოდები, ხო? თუ ჩვენ გვეცოდინება, რომ წარმატების პერიოდი მარტიდან უფრო იზრდება და ვისაც შესაძლებლობების შანსების გამოყენება ეცოდინება და ეცოდინება რას უნდა დაუკავშიროს თავისი ბედი, იღბალი ამ წელს, ის უფრო წარმატებული იქნება. ვეფხვის წელიწადი იძლევა ფარულ შანსებს. და ზოდიაქოს ნიშნის მიხედვით, აი ვისთვის უფრო იქნება ყველაზე წარმატებული წელი, თუ შეგვიძლია აი რამოდენიმე ზოდიაქოს ნიშანი რომ დავაკავოთ? შეგვიძლია, როგორ არ შეგვიძლია, მაგრამ ცოტა უფრო სხვანაირად მივყვეთ აი ამ ამბავს, იმიტომ რომ ამაზე ყველა წელს ჩვენს მაყურებელს, მსმენელს, იმ საყვარელ ადამიანებს, რომელიც ძალიან მეყვარს, რომ მქონდეთ ის ინფორმაცია, რომელსაც ვერ მოისმენენ, ამიტომ ჩვენ ვისაუბროთ, როგორ მოვიზიდოთ წარმატება. გარდა ამისა, იანვარში დაბადებულ ადამიანებს, ჩემთვის ანუ მე ვარ დაბადებული, აი მაინც შემდეგი წელიწადი აქვთ ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებების თვალსაზრისით. წარმატების ენერგია მატულობს, გამარჯვების ენერგია მატულობს. მატულობს შენაძენების, აი თუ თქვენ ავტომობილის გამოცვლა შეძენა გინდათ, ეს ძალიან კარგია. თუ გამგზავრება, მოგზაურობა, გადაადგილების სურვილი გაქვთ, იანვარში დაბადებულ ადამიანებს ეს ძალიან კარგად გამოვათ. მაგრამ ასევე 19 თვეს, სექტემბრის თვე იქნება მათთვის რთული პერიოდი, ამიტომ უნდა გაითვალისწინონ, რომ აგვისტოში რამე ისეთ ურთიერთობებში არ შევიდნენ, რომელიც მათ შემდეგ პრობლემას მოუტანს. გარდა ამისა, კომუნიკაციები აგვისტოში ჩადენილი შეცნობებისთვის შეიძლება სექტემბერში აგონ პასუხი. ეს იანვარში დაბადებული ადამიანები. გადა ესე მიყვეთ თქვენს მიხედვით, გვაინტერესებს თუ? კი, კი, გვაინტერესებს და გისმენთ ყურადღებით. თებერვალი, ანუ მეორე თვე, მეორე თვეში დაბადებული ადამიანები. ეს განსაკუთრებით, აი ვინც პოლიტიკოსები არიან მეორე თვეს დაბადებული, ახლა ჩვენს ქვეყანაში განსაკუთრებულად საინტერესო პოზიციებს დაიკავებენ შემდეგ წელიწადს აი ამ ესე ვთქვათ არენაზე, ხო? გარდა ამისა, ძალაუფლების, მორჩილების, ენერგიის შემოსულის წელი
ძალიან თებ ბროლში დაბადებულ ადამიანებს შემდეგ წელს ძალიან გაუმართლებთ, თუ რამე მიზანი აქვს და ეს მიზანი დიდი ხნის მანძილზე ვერ უსრულდებოდათ, შემდეგ წელს ისინი შეძლებენ ამის ასრულებას. ასევე მე 10 თვე მათვის იქნება განსაკუთრებით წარმატებული. ხოლო ახლავე გადავთვალოთ, ჩვენ აი ამ პერიოდში თუ ოქროს თევზის სიმბოლოს ატარებენ ეს ადამიანები, თებერვალში დაბადებული ადამიანები, დაიჭერენ წარმატების ენერგიას შემდეგ წელს. თევზი არის მათი სიმბოლთან, წყალთანაც ასოცირებულთან, ვეფხვსაც უყვარს და ზვეფხური ენერგია. მარტში დაბადებული, კარგი და ცუდი პერიოდის თქვა, ამდენი დრო გვაქვს? გვაქვს, კი ბატონო. იმდენ ყურადღებით გეს ვიმახსოვრებ ამ ყველაფერს, მაგრამ პრინციპში უკვე ეს ყველაფერი ჩანაწერის სახითაც დაიდება და მე გადავახვალთ. მე7 თვეს დაშვებული შეცდომები მათთვის იქნება აგვისტოში, აგვისტო და მე7 თვე, ხო, მე7 მერვე თვე თებერვალში დაბადებული ადამიანებისთვის იქნება პრობლემატური, ამიტომაც გავითვალისწინოთ ეს ორი პერიოდი. დანარჩენი წარმატებული, განსაკუთრებულ წარმატებული არის აგვისტოს შემდეგი პერიოდი. აგვისტოს შემდეგი პერიოდი. მარტი. მარტში დაბადებული ადამიანებისთვის განსაკუთრებული პერიოდი მოდის შინაგანი ზრდა, ემოციები. იცით როგორ? შინაგანად ხდება განთავისუფლება იმ ბლოკების, ემოციური ნეგატივა. მარტში დაბადებულ ადამიანებს ეს COVID სიტუაცია განსაკუთრებით იმუშავა, იმიტომ რომ ცეცხლოვანი ენერგია სადღაც დაიჭრდილა. ამიტომაც საკუთარი თავის შეცნობა, განათლების მიღება, სულიერი ზრდა, ეს ყველაფერი ძალიან კარგად მუშაობს. გარდა ამისა, თუ მათ სჭირდებათ ურთიერთობების ტრანსფორმაცია, ამ წელს ყველაზე კარგი არის, რომ ტრანსფორმირდნენ. იცით როგორი არის? მარტში დაბადებულ ადამიანებს ეხლა აქვთ, უნდა გადახედონ ყველაფერს, უნდა გადაათვალიერონ ძველი პერიოდები და ნახონ რა შეცდომები დაუშვეს. საკუთარ თავთან შინაგან მესთან რჩებიან მარტო და ეს მეუბნება, აი როგორ გავაგრძელოთ შემდეგი 12 წელიწადი. წარმატებული პერიოდია, განსაკუთრებით კარგი პერიოდი. შეგვიძლია ჩავთვალოთ უკვე სექტემბერი, იმიტომ რომ სექტემბრის თვიდან მათში იზრდება ეს ენერგია, მარტი რა თქმა უნდა წარმატებულია, თუმცა ცუდი პერიოდია მე-6 თვე. ივნისი არის. მე-6, მე-5 თვე, ეს არის მათთვის რთული პერიოდი. აი ამ პერიოდში განსაკუთრებით ურთიერთობებს უნდა ერიდონ ისეთ ადამიანებთან, რომელიც არიან წარსული მათი პარტნიორები, ან შეიძლება წარსული, ასე ვთქვათ, სამსახურეებში, ასე ვთქვათ, კოლეგები, ან ეცადონ ის ადამიანები, ვინც ერთხელ უკვე მოიშორეს და მეორედ აღარ შემოუშვა თავის ცხოვრებაში. გადაუშვეს თავიდან, არ შემოვიდნენ მათთან ურთიერთობაში. გარდა ამისა, მარტში დაბადებულ ადამიანებისთვის კარგი არის ახალი ადგილის შეძენა, როგორც ინვესტიცია, განსაკუთრებით ესეც მარტის აპრილის პერიოდში. ხო, აქ დედასთან აქვთ ხოლმე რაღაცა ესეთი სირთულე, თუმცა ეს უფრო ესეთი ზუსტია. აპრილში დაბადებული ადამიანებისთვის შემდეგი წელი არის ფორტუნა. აი პირდაპირ ესე, მათ შეუძლიათ წარმატება დაიჭირონ, ან მთელი წარმატება დაკარგონ. როგორ იქნება მათი, ესე ვთქვათ, არჩევანი, რო რაქმედებას განახორციელებენ? ამიტომ მე ვურჩევ, რომ თუ სიმბოლურად ატარებენ წრის სიმბოლოს, შეიძლება ეს საფულეში იყოს და ასე შემდეგ, აი წრის სიმბოლო, ან ავტომობილს შეიძლება ჩამოვკიდოთ ეს წრის სიმბოლო. ეს აპრილში დაბადებულებისთვის, ხო? აპრილში დაბადებული ადამიანებისთვის. აპრილში დაბადებული ადამიანებისთვის მე-6 თვე არის რთული, მე-9 თვე მათთვისაც არის კარგი, ანუ წარმატების მომტანი. განსაკუთრებით ძვალ სახსროვანი სისტემის პრობლემები შეიძლება ამ წელს მოიმატოს. აი ამას ვუფრთხილდეთ და წარმატების დაჭერა ყველა სფეროში, სადაც მათ რაც სურთ შეუძლია დაიჭირონ, ოღონდ არ დაკარგონ. არ გადასცენ მათი ვალდებულებების სხვას. მათი შესასრულებელი საქმის შესრულებას ნუ დაელოდებიან, იმიტომ რომ თუ სხვა შეასრულებს, შეიძლება წარმატება წაართვან. წაართვან და იმიტომ რომ წარმატება მათ მოდით ულევათ. სამყარო დაშლის, თუ მათ სწორად არ გამოიყენეს. ამიტომაც მე-6 თვე ვთქვით, რომ მათი რთული პერიოდია, მე-9 თვე არის მათთვის კარგი პერიოდი.
პერიოდი. მეხუთე თვეში დაბადებული ადამიანებისთვის აი ამ წელს არის სამართლიანობის განცდა ყველაზე მთავარი. სამართლიანობა ოჯახში, სამართლიანობა სამსახურში, სამართლიანობის ძიება ყველგან და დამიჯერეთ, რომ სამართალი არსად არ არის, ამიტომ რთულად ეძებენ ეს პერიოდი. ეს მეხუთე თვეს დაბადებული ადამიანები ჩაეძიებიან, მოითხოვენ აი ამ სამართლის აღდგენას. თუმცა რთულია, ხო? რთულია, ძალიან რთულია, იმიტომ რომ სამართალი ესეთია ძალიან შერჩევითი და განსაკუთრებულად აღქმული. ერთი ჭეშმარიტი სამართლის ფორმა არ არსებობს, ხო? ქვეყნებს შორისაც სხვადასხვა სამართალი არის. ამიტომ მე ხუთე თვეს დაბადებულ ადამიანებს ჩვენ შეგვიძლია ვუთხრათ, რომ მეხუთე თვე, ანუ მათი დაბადების თვევე არის მათთვის რთული. რთული თვე, ანუ. კი, მეხუთე თვე. ამიტომაც დაუკვირდნენ ამ თვეს, არ მიიღონ განსაკუთრებული გადაწყვეტილებები, არსებობს ჯანმრთელობის პრობლემების მაღალი ალბათობა, რომ რაღაც ისეთი სირთულეები გამოიწვიოს, თუ აი თვეს ფრთხილად, ჰარმონიულად გავატარებთ, ზუსტად შემდეგი თვეებიდან იწყება წარმატების პერიოდი, ხო? მეექვსე თვეს დაბადებულებისთვის ყველაზე კარგი პერიოდი დაოჯახებისთვის, ყველაზე კარგი პერიოდი შენაძინებისთვის. მოკლედ, მეექვსე თვეს უხარია ამ წელს ვეფხისტყელი გასაგებია, ესე იგი კარგი წელი აღმოჩნდება ივნისში დაბადებულებისთვის, ხო? მეექვსე თვეს დაბადებულებს ძალიან გაუხარდება, თუ სწორად იმუშავებენ რაზე. მინდა და შემიძლია, მინდა და შემიძლია, ხო? მაგრამ მათთვის რთული პერიოდი არის აპრილი. აპრილის პერიოდს თუ სწრაფად გადალახავენ და სხვათაშორის გოგონებისთვის, ქალბატონებისთვის არის მამაკაცებთან დაპირისპირების სირთულეების შევა, კონფლიქტური სიტუაციების წარმართვის, ხოლო მამაკაცებისთვის არის საპირისპირო, ანუ ქალბატონებთან, ანუ კომუნიკაციის, ოჯახში დაძაბულობის, ოჯახში ესე ვთქვათ სირთულეების გადატანის პერიოდი არის აპრილი, მეექვსე თვეში დაბადებული ადამიანებისთვის. გავაგრძელოთ სხვადასხვა პროგნოზ მეშვიდე თვე. ხო, პირველად ვამბობ, იმიტომ რომ ახლა ვინც გვისმენს ალბათ რა ყოველდღიურად. ლაშა, როდის ხარ შენ, რომ მარტში აგავიარეთ ესა გესტი? ხო. ყურადღება მისაქცევი იქნება დედის საგვარეულო მხარე მარტში დაბადებული ადამიანების და ასე. პროგნოზი სხვათაშორის ექსკლუზივი ახლა გაქვთ, იმიტომ რომ ყველა რომელიც ჩაწერილია გავა შემდეგ ეს ჩვენ ლაივში გავდივართ. რა მაგარია, მადლობა ექსკლუზივისთვის. ესე იგი მე გუშინდები რაღაცა, აი ესე ვემზადებ. Ну გადავხედე თქვენ სიტო ყველაფერს, მაგრამ აი მაინც ახლა რაღაცა გაოცებული გისმენ. ძალიან დაინტერესებული ვარ და აქვე მინდა აღვნიშნო, რა წელს განსაკუთრებით. აი რატო არ ვიცი, ალბათ ეგ პერიოდი დადგა ჩემთვის, რომ აი ამ ყველაფრით დავინტერესდი. იგივე მე მინდა რომ ჩვენ მინერალებზეც ვისაუბროთ ორიოდეს სიტყვით, რომ რაღაცა რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს რადიო მსმენელებს და მაყურებელს რო არ ეწყინოს ჯერ ეს ბოლომდე ჩამოთვალოთ და შემდეგ სხვადასხვა თემებსაც აი ორიოდეს სიტყვით და მე ვეცდები რომ მაქსიმალურად სწრაფად და მადლობა ექსკლუზივისთვის. მეშვიდე თვეს დაბადებული ადამიანებისთვის განსაკუთრებულად არის სიტყვა ესეთი დიდი ცვლილებები პირდაპირი მინიშნება, ამიტომ არ შეეშინდეთ მეშვიდე თვეს დაბადებულებს ცვლილებების, მათ უწევთ ამ წელს და უნდა მიიღონ. ჩათრევას ჩაყოლა ჯობიაო, უნდა მიენდონ, უნდა შეცვალონ რადიკალურად. მარტი არის მათთვის აი ამ დიდი ცვლილებების საწყისი პერიოდი. არ შეეშინდეთ, უცებ დამთავრდება, უცებ ჩაევლის ეს ნეგატიური პერიოდები მათ ცხოვრებაში, განსაკუთრებით მათთვის, ვინც 29 წლის არის. აი ამ პერიოდში უწევთ ეს ცვლილებები, მოემზადონ ესე ვთქვათ განსაკუთრებულად, იმიტომ რომ შეიძლება ცოტა შეაქანაოს აი ამ ნეგატიურმა პერიოდმა, მაგრამ კარგად ყველაფერი კარგად განვითარდება. თუმცა ყველაფერს აკომპენსირებს და წარმატების ენერგია იზრდება მეექვსე თვიდან მათთან ესე ვთქვათ ცხოვრებაში, ანუ მეექვსე თვეს მათ ექნება ცეთი რეზულტატი, შედეგი, რომელიც გამოუსწორებს რეაბილიტაციას, გაუკეთებს იმ ცვლილებებს, რომელიც გაივლის. ცვლილებს არ უნდა შევეწინააღმდეგოთ. აგვისტოში დაბადებული ადამიანებისთვის ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ შემდეგი წელიწადი არის ოქროს შუალედი.
არც კარგია მათთვის და არც ცუდი. თვითონ იღებენ ეს თქვა გადაწყვეტილებას, როგორი შეიძლება ეს წელიწადი მათთვის იყოს. თუ ოქროს ბალანს დავიცავთ, რამდენიც მივიღეთ, იმდენი გავეცით. სიყვარული მივიღეთ, სიყვარული გავეცით. ხო, აი თუ ოქროს ბალანსი სწორად არის დაცული, ეს წელიწადი იქნება მათთვის ჰარმონია. აგვისტოში დაბადებული ადამიანებისთვის განსაკუთრებით, რადგანაც თვითონ ეს წელიწადი არის 2022 წელი კომუნიკაციების ურთიერთობების კუთხი ძალიან მნიშვნელოვანი, აი ამ მიმართულებით უნდა ვეცადოთ, ვიყოთ შვიდები, ვიყოთ მოწესრიგებულები. მე-9 თვეში დაბადებული სექტემბერს. მე-8-ს უთხარით, როდესაც აქვს რთული პერიოდი? არ გვითხოვს. ესე იგი, მე-8 თვეში დაბადებული ადამიანებისთვის არის თებერვალი. ესე თქვა ნეგატიური პერიოდი, რომელიც მათ შეიძლება ცოტათი თავშეკავებული იყოს, ახალი საწყისები, ცვლილებები არ გჭირდება. აი მარტიდან შეუძლიათ მათ დაიწყონ ყველაფერი ახლისკენ, ესე თქვა სწრაფვა. სექტემბერში დაბადებული ადამიანებისთვის იანვარი არის პირველივე თვე რთული, ამიტომაც იანვარს უნდა მოერიდონ, უნდა ეცადონ რამე ახალი არ დაიწყონ, წარსული ჯერ მათთვის არ დამთავრებულა. სექტემბერში დაბადებულ ადამიანებს ხო უჭირთ ხოლმე ახალ ეტაპზე გადასვლა, ახალ საწყისზე სწრაფი გადასვლა, ამიტომ ჯერ კიდე წარსული ენერგია ახსოვთ, ამიტომაც მათთვისაც მესამე თვიდან წარმატების ენერგია იწყებს ზრდას. თებერვლის შემდეგ უკვე მარტიდან კარგი პერიოდი აქვთ, მაგრამ განსაკუთრებული სექტემბერში დაბადებული ადამიანებისთვის ეს წელი იძლევა ესეთ ახსნას, რომ მათ აქვთ ისეთი შესაძლებლობა, რომ შეთანხმება მიაღწიონ იმ სფეროში, რაშიც მათ ჭირდებოდა. ეს არის როგორ გითხრათ, მიღება ხელმოწერა, ვისაც კარიერაში უნდა წარმატება, წელს აქვთ იმის უნარი, რომ მიაღწიონ იმ თანამდებობას, რა თანამდებობაც მათ ჭირდებოდათ. თუ ბიზნესია, ბიზნესი განვითარდება ისე, როგორც მათ უნდოდათ. თუ ჯვრის დაწერა უნდათ, მაგრამ ურთიერთვიდი ხანი აქვთ, შეიძლება წელს ჯვარი დაიწერონ, ხელი მოაწერონ, გაოფიციალურება, ესე ვთქვათ, ხდება რაღაცეების, ანუ მიზნის მიღწევა და გაფართოება. ეს არის სექტემბერში დაბადებული ადამიანების მთავარი წლის ფორმულა. გარდა ამისა, ჩვენ გადავდივართ მეათე თვეს დაბადებული ადამიანებს. მეათე თვეს დაბადებულ ადამიანებს აქვთ სწრაფვა ვალების, ვალდებულებების მოშორება და ასევე შევსება. ამიტომაც აი ამ მიმართულებით იყავით სწრაფად. ეს არ არის მარტო ფინანსური ვალები, ემოციური ვალები, ენერგეტიკური ვალები. აი ამ კუთხით ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან, ესე ვთქვათ, ჰარმონიულები. განსაკუთრებით შემიძლია ვთქვათ, რომ როგორც იანვარში დაბადებული ადამიანებისთვის, მათთვისაც ეს წელი არის წარმატების, მოგზაურობის, დიდი და სასიამოვნო ცვლილებების პერიოდი, იმ შემთხვევაში, თუ სწორად მოახერხებენ კომუნიკაციას მათ ირგვლივ ადამიანებთან. თუ იანვარში დაბადებულ ადამიანებს ეს მარტო შეუძლიათ, მეათე თვეში დაბადებულ ადამიანებს ჭირდებათ ჯგუფი, გუნდი, ვისთან ერთადაც აი ამ ყველაფერს ამსიკეთებს. არა, აი ამ წელს ეს ტენდენცია, წინა წელს ხვანერად იყო, ეს ტენდენცია არის, ამიტომაც მათ აუცილებლად წარმატება ექნებათ და თუ უნდათ რომ წარმატებას მიაღწიონ, ვარსკვლავის ფორმის სიმბოლო, შეიძლება ეს იყოს ხელსაბამი, შეიძლება ეს იყოს სამაჯური, სხვათა შორის რუბიზოიდი, ციტრინი ან ნეფრიტი. მეათე თვეში დაბადებული ადამიანებისთვის არის საოცარი წარმატების. იანვარში დაბადებულებისთვის რო ჩავიწერო, რა არის კარგი? იანვარში დაბადებული ადამიანებისთვის წარმატების მონტანი არის იაშმა და ვეფხვის თვალი აი ამ წელიწადს. აჰა. მაგრამ გააჩნია რა მიმართულები. თუ თქვენ გჭირდებათ ფინანსები, ამას აი ფინანსები, კი და რო ჩავამთავრებთ ამას, აქ აინტერესებთ კიდევ როდის გათხოვდებიან და ფინანსები რო გქონდეთ, რა უნდა გააკეთოთ? და ჩვენ უნდა გავაკეთებინა შემდეგნაირად, ნუ გეთქვა თვე და მე ეს დახვარე სიმბოლოები არა უშავს. ეხა ჯერ ეს ჩავამთავროთ და მე უკვე უთხრათ როგორ შეიძლება წარმატებას. და საერთოდ შეგვიძლია კიდევ რო შევიწინოთ? კი ბატონო. მე-11 თვე აი ეს გაორებული ადამიანები, სადღაც ტყუპების ასპექტიც აქვთ ხოლმე ხანდახან, ეს 11 ყველაფრის კეთება უნდათ, იქაც ხედავენ შესაძლებლობას სხვაგანაც და არიციან სად წავიდნენ კონკრეტულად. ნახეთ რა საინტერესო პერიოდი ელოდებათ. ეს არის პერიოდი, როცა მათ უწევთ მთელი 12 წელი წარსულის
გადააფასონ და მიიღონ ისეთი რეზულტატი, შედეგი ამ წელს, რომ შემაჯამებელი იქნება შემდეგი ეს წინა წლების, ხო? განსაკუთრებით როგორც თებერვალში დაბადებულ ადამიანებს, მათაც წარმატების ენერგია აქვთ ძალიან ძლიერი, თუმცა თუ არ მოახერხებენ სწორ ანალიზს, რა უნდა წარსულში, რა ვერ ქნეს, ხო არ გავაკეთოთ ის, რაც გვინოდა ადრე, ანუ შემაჯამებელია. აი ამ წელს მათ უნდა ჩახურონ ის ძველი ვალები, რაც მათ ჰქონდათ. რასგულეს ხო, აი მინდოდა აი ამის შეძენა ვერ მოვახერხე, წელს უნდა შევიძინო. აი აქ მინდოდა ჩემი თავის განვითარება, შესწავლა ვერ მოვახერხე, წელს უნდა შევიძინო. ანუ თუ ჩვენ აი ამას მოვახერხებთ, ჩაგვერთვება შემდეგი 12 წლიანი ბედნიერების კარმა, რომელიც ძალიან გაგვიხარდება ყველას. რთული პერიოდები მათ ეხლავე გადავითვალოთ, აქვთ მერვე თვე და მეცხრე თვე. დანარჩენი პერიოდი მეტწილად ჰარმონიული არის მათთვის, განსაკუთრებით მერვე თვე არის მათთვის, ასე ვთქვათ, აგვისტოს პერიოდი რთული და მე-12 თვეს დაბადებულ ადამიანებს განსაკუთრებული ყურადღება აქვთ, თუ მათ ყავთ შვილები, ოჯახი, აი ამ მიმართულებით, იმიტომ რომ მათ ოჯახში ბედნიერება ხდება და თუ ეს ბედნიერება გვინდა რომ გაძლიერდეს, მაშინ ჩვენ აუცილებლად უნდა მოვახერხოთ ცენტრალურ, ეს რიტუალია უკვე, ბოდიჯერ პერიოდი ვთქვათ, დეკემბერში დაბადებულ ადამიანებს ჭირდებათ აი ამ პერიოდში ამ წელს იზრუნონ ოჯახზე, შექმნან ოჯახური ისეთი განცდა, რომ მათი ოჯახი იყოს ძლიერი, მაშინ განთავისუფლდებიან. თუ წლის პირველ ნახევარში აი ამას მოახერხებენ, მეორ ნახევარი მათთვის არის, ასე ვთქვათ, როგორც უნდა ისე შეუძლია რომ გააკეთო. ანუ პირველ ნახევარში უნდა ეცადონ, რომ ეს ყველაფერი დაალაგონ. კი ბატონო. ისე როგორც საჭირო. მე-6 თვე მათთვის არის, ასე ვთქვათ, რთული. მე-6 თვეს თუ გადავლახავ, დანარჩენი პერიოდი მეტწილად კარგი იქნება. თუმცა დეკემბერში დაბადებულ ადამიანებს შემიძლია უთხოთ, რომ მათ კარგი წელი აქვთ აი ამ წელს. ყველაფერი რაც შვილივით, რაც ოჯახივით უყვართ, ეს შეიძლება სამსახური იყოს, შეიძლება ეს საქმე იყოს, შეიძლება ეს მათი საწყისების სულიერ განვითარება იყოს, ანუ რასაც შვილივით ხელს მოკიდებენ, ყველაფერი შეიძლება რომ გამოუვიდეს. ხოთა შორის ეს თქვენი თილისმა. დიდი მადლობა და იქნებ მითხრათ ახლა ეგ თილისმა. ეს არის რომ რა დაწვირთვა აქვს, ანუ ხართ წამყვანი. ზოგადად ადამიანები, ვინც საზოგადოებასთან ურთიერთობენ, მათი ხმა ისმის ხშირად სასიცოცხლო ენერგიას, ძალებს, ართმევს მაყურებელი, იმიტომ რომ ესეთი ფუნქცია აქვს. რომ არ დაგაზიანონ, რომ იყოთ სუ ჯანმრთელი, ბედნიერი, ენერგიული, პოზიტიური, მხიარული, მე წამოგიღე დამცავი, რომელიც ყველანაირი მავნე ზემოქმედებისგან გიცავთ და იმ ადამიანთან გაქვთ შეხება, რომ აუცილებლად გჭირდებათ რომ იყოთ დაცული. აი ეს თვალზეც რომ ამბობენ, ხო, რაღაცა რაღაცა ცუდი აურა ქონდაო და რაღაცა თვალი, ისეთი საიდუმლო კოდირებებია ჩადებული, რომ თქვენ ვეღარ წაგაქცევთ. ასე რომ მობძანდით, მეგობრებო. კი ბატონო. შემდეგი თემა რა აქვს? მადლობა დიდი. ამაზე კარგი საჩუქარი არ ვიცი, რა შეიძლება იყოს, სასწრაფო დიდი მადლობა. კი, ეხლავე. მართლა ძალიან გამიხარდა და ხო, აი მე მაქვს კიდევ რაღაცა. აქ და ხელზე ხორჯოპია. ცალკე რომ იყოს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ესეთი ლამაზი. დავანახოთ ჩვენს მსმენელს, ვინც ახლა გვიყურებს, ვინც ახლა გვისმენს. გიხდებათ. კი. და აი მაინტერესებს მაგალითად აქ მაქვს, ხო, და რაღაცა მერწყულის, ჩემი ზოდიაქოს ნიშნის მიხედვით, ეხა ჩვენ მინერალები ვახსენეთ და ჩვენ პლუს ვაქცევთ ყურადღებას ის, რომ ლამაზი იყოს, ხო? რაღაცა ამითაც ვინტერესდებით. კი ბატონო. გამართული. და აი როგორ ჯობია მაგალითად ეს ცალკე იყოს მოთავსებული, ეს ყველა ერთად. იცით როგორ არის? როდის უფრო აქვს აი ძალა იმ ყველაფერს, რა დატვირთვითაც მაგალითად თქვენ მომიტანეთ ესმე? ის რაც მე მოგიტანეთ, იქ იმდენად დიდი ძალა არის ჩადებული, რომ ის
სახში სწოდებს მაშინაც მოქმედებს, თუმცა და არ უნდა მოიხსნა თან ეს ფაქტები. არა, შეგიძლიათ მოიხსნათ, როცა საჭიროდ ჩავთვლით, როცა დაგჭირდებათ და გინდათ რომ ენერგეტიკულად დაცული იყოთ, მაშინ გამოიყენოთ. სულ ეს აბჯრის ჩაცმა არ დაგჭირდება. თბილისს ყოველთვის ჭირდება დასვენება, რომ შეიძლება ენერგეტიკა, რომ აღიდგინოთ თავისი ძალა, უნდათ მზეზე დავმუხტოთ ყვავილებთან, რომ მათისაც ცოცხლო ენერგია გაჭერდეს. არის ხოლმე ისეთი შეცდომა, რომ სულ უკეთიათ, არასდროს არ მოიხსნეს. ამ შემთხვევაში შეიძლება უკუჩვენებაც მისცეს, ამიტომ რომ თავისი ეს მეხსიერება დაგროვილი გარემოში ნეგატივისა იყოს მისი მატარებელი. ამიტომაც ყოველ სამ თვეში, ყოველ ორ კვირაში შეგვიძლია ვცხოვოთ ესეთი თუ სამაჯურებს გულისხმობთ, იმიტომ რომ არის ესეთი თილისმა ამულეტები, მაგალითად ღვთისმშობლის ვარსკვლავი, მედეას თვალი, შვიდქიმნიანი ანგელოზების დაცვა, რომელიც 20 წელი უნდა შეგიძლიათ გეკეთოთ, არ მოიხსნათ და ის მოქმედებს, ის სხვა გვარი დაცვა. რადგანაც მინერალები, თილისმა ქვები, ესე ვთქვათ, რომელიც ენერგეტიკაზე ვარ დაყრდნობილი, რომ მისი ფუნქცია სილამაზე, ვიზუალი, აი ეს მათი ზემოქმედება, სიცოცხლის ფორმა, სხვათა შორის ერთგვარი, მათ ჭირდებათ დასვენება. და აი როგორი სახით უნდა დავასვენო მაშინას? ყვავილებთან დავდოთ, მზეზე დავდოთ. რამოდენიმე დღე? რამოდენიმე დღე გავრეცხოთ. ანუ გაწმენდა, ეს მაინტერესება ხდება? შეიძლება როგორც ჩვენზე იზრუნა, ჩვენც ვეცადოთ ისე ვიზრუნოთ. შეგვიძლია წავუსვათ ეთერ ზეთები, შევასხათ გარკვეული სურნელება, ასე ვთქვათ, საეკლესიო მაღაზიებში ციყიდება ნაკურთხი ზეთი, რომელიც შეგვიძლია წავუსვათ ისე ჩვენს მაღაზიაში არის. აი თქვენს მაღაზიაში მე Facebook-ზე ვნახე, ძალიან საინტერესო ესეთი საჩუქრე საახალწლო ყუთი არის, ხო, ესეთი მაგიური თან. იცით რა არის, რომ ჩვენ წლების მანძილზე ვცდილობთ, რომ შეგვექმნა ესეთი პროდუქტი, სადაც გაერთიანებული იქნებოდა ყველა ის საჭირო ნივთი, რომელიც პირველად მოხმარების იქნებოდა ყველასთვის. ამიტომაც აი ამ ყუთში საახალწლოდ გავაერთიანეთ ის პირველად მოხმარების ნივთები, სასწრაფო დახმარება, რომელიც ყველას ჭირდება. და ეხლა ჩვენი მსმენელი თუ დაინტერესდება, სად შეუძლიათ, რომ ეს ყუთი შეიძინონ? ასპიროზას ცენტრი არის, ჩემს გვერდზე, Facebook გვერდზე შეიძლება მოიწერონ, შეიძლება ასპიროზას გვერდი ნახონ და იქ ყველგან არის ეს შესაძლებლობა. ძალიან საინტერესო ყუთია, მე ვნახე ახლა. ის ყოველთვის პოულობს გზას, რომ იყოს ბედნიერი. თუმცა ზოგჯერ გულზარება ხოლმე. თვითონ ეს ყუთი, თვითონ ყუთი მასში ფინანსებს როცა დებ, ის აძლიერებს და აღორმაგებს. წარმატების ფინანსების ყუთის შექმნა გაგვიჭირდა, იმიტომ რომ მას ჭირდებოდა კონკრეტული მატერია. არის სპეციალური კოდი, მე ჩემთვის ვიყენებდი სულ, ასე ვთქვათ, ეს თილისმა და ეხლა გამოვიყენე იმ ჩემი საყვარელ ადამიანებისთვისაც, ჭირდებათ რომ ამ პერიოდში იყვნენ ფინანსურად კარგად. ხო, აი აქ რამოდენიმე კითხვა გამოიგზავნა თქვენი მისამართით, ანუ აინტერესებს ვისაც უნდა, თქვათ, ძალიან ბევრი ადამიანს უნდა რომ თავის ბედნიერება იპოვოს, დაოჯახდეს ახალ 2022 წელს და აი რამე ისეთი რიტუალი შეგვიძლია მათ ვასწავლოთ, რაც მათ ბედნიერებას მოუტანს. დაზერვით არ არის დაბადების თარიღები, არა. ნახეთ როგორ არის. პირველ რიგში ავიღოთ ფინანსური რიტუალი და შემდეგ გადავიდეთ დაოჯახების რიტუალს. პატარა ქისებს ავიღებთ. აი შეგვიძლია ეს ქისა იყოს ოქროსფერი, ლურჯი, ასე შემდეგ. არაუცილებელი რომ რაღაც ესე თქვა პატარა ოთხკუთხედი ნაჭერი ჩავდებთ 9 ცალ ერთნაირ მონეტას. შეიძლება ეს 50 თეთრიანი იყოს, 2 ლარიანი, ევრო შეიძლება იყოს, ხო, ვისაც რა როგორი შემოსავალი გვაქვს, სადაც ვიმყოფებით, ხო, 9 ცალი. ეს 9 მონეტა უნდა გავრეცხოთ, გავწმინდოთ, შევკრათ და ვთქვათ, ფული მოდის, შემოსავალი იზრდება, შევკრათ და ნაძვის ხეზე დავკიდოთ. ნაძვის ხე. რამდენი ოჯახის წევრიც ვართ, იმდენი ფულის ქისა უნდა დავკიდოთ, რომ შემდეგ ერთი წლის მანძილზე შევინახოთ. ამას ვინახავთ, ანუ მე ნაძვის რომ დავშლით. ის როგორ ლამაზია, მე ჩემს ნაძვის ხეზე მაქვს, ასეთი ქისებია პატარა, ძაფს მოვკრავთ და დავკიდებთ, როგორც ასაჩუქრა, ესე ვთქვათ, ფული მოდის, ეს ბარაკა ქისებით მოდის ფული ნაძვის ხეზე კიდია. შესაბამისად ყველასთვის სათითაოდ ჩავიფიქრებთ, რომ აი
თქვენ რა ქვია თაკო თაკოსთან ფული მოდის შემოსავალი იზრდება 9 მონეტა ჩავდეთ დავკიდეთ ნაძვისხეზე და შევინახეთ ერთი წელი ასევე ჩვენი შვილებისთვის შვილიშვილებისთვის ანუ ყველა ოჯახის წევრი აკეთებს ამ რიტუალს ასე ვთქვათ შეუძლია მათ გააკეთოთ მაგრამ ხო არ ისეთი ვინცაც ვერ დააძალებს რომ გააკეთოს შეიძლება მათ გაუკეთოთ ვიზრუნოთ მათზე ან თუნდაც პატარა თუ არის მაგ შემთხვევაში შეგვიძლია მის მაგერად გავაკეთოთ ხო ვინც ფულს არ გამოიმუშავებს მათ არ ჭირდებათ ვინც გამოიმუშავებს ეს ფინანსებთან შეხება აქვს შეხება აქვს მათთვის იქნება ხო კი შემდეგ ამას ვინახავთ სამზარეულო შენ სახში ცენტრალურ ადგილას ერთად შეკრებულს მთელი წლის მანძილზე ისე რომ არ ხარჯავთ და ამას მოაქვს ფული და შეგვიძლია ვთქვათ რომ შენ აქ იყავი და შენს მეგობრებს დაუძახე ჩვენთან ლამაზად და მშვიდად ფული მოდის შემოსავალი იზრდება ღითი დღე უფრო წარმატებული და ბედნიერი ხდები ეხა ურთიერთობებს რაც შეეხება პარტნიორულ სასიყვარულო სექსუალური ურთიერთობების გასაძლიერებლად ჩვენ შეგვიძლია ჩავიფიქროთ ორ არა ორ თებერვალი რო შემოდის ანუ ბედობა როცა დგება ესეთი სურვილი რომ შენ 2 იანვარი ხო ბედობა 2 იანვარი ხო სიტუაციური წყობა ჩემს ირგვლივ იგება შემდეგნაირად რომ მე ჰარმონიულად მეძლევა პარტნიორული საზღვარგულო სექსუალური ურთიერთობები აი ეს უნდა ვთქვათ 12 ჯერ გამოკვეთილად დავანთოთ სანთელი ფერს მნიშვნელობა არ აქვს უბრალოდ უნდა იყოს მოცულობითი ანუ დიდი ცოტათი შეგვიძლია ეს ოქროსფერი სანთლები ძალიან ლამაზია და 12 დღის განმავლობაში 2 იანვრიდან 12 დღის განმავლობაში ეს სანთელი უნდა დავანთოთ ყოველ დღე აი ამ სიტყვებით ყოველ დღე უნდა დავანთოთ ყოველ დღე უნდა დავანთოთ აი ამ სიტყვებით უკეთესია აი დღე რო გადადის 00 და 1 დავანთეთ ეს სანთელი თქვით აი ეს სიტყვები სიტუაციური წყობა ჩემს ირგული ვიგება შემდეგნაირად რომ მე პარტნიორს ასწავლო სექსუალურ ურთიერთობებში ვიღებ წარმატებას ან მოდის ჩემს ცხოვრებაში მზად ვარ მივიღო ფორმულირება შეგვიძლია შეარჩიოთ თავარი არის ორი სიტყვა მე მზად ვარ და სიტუაციური წყობა ჩემს ირგული ვიგება შემდეგნაირად ვინც ტექსტი ვერ გაიგოთ მომწერეთ და გეტყვით რომ უნდა თქვა 13 დღის მანძილზე უფრო 13 იანვარს მორჩება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ 12 დღის მანძილზე 2-დან 13-ამდე და ყოველდღურად ამ სანთელსაც ვანთებთ, ანუ რაც დარჩება, იმიტომ რომ შეიძლება სვამ ხოლმე კითხვა ზრავუქნათ მე ამ სანთელზე, ამ სანთელს ვინახავთ ჩვენთან თავთან აი საძინებელ შენ სადმე ისიც სიახლოვესაც შეუძლია რომ იყოს და ზუსტად 21 მარტს ყველაზე ჯამრთელ ბედნიერ გახარებულ აყვავებულ ხის ძირში ვმარხავთ. დამიჯერეთ რომ იქნებით ბედნიერები თუ რამე ბედის ხაზების ჩააკეტილობა, არეულობა, საგვარეულო პრობლემები არ აგვაქვს. და ეგ როგორ უნდა გამოვითვალოთ, აი გვაქვს თუ არა იგივე საგვარეულო რაღაც გარკვეული პრობლემები და მაგასაც გეტყვით როგორ შეიძლება დიაგნოზი ჩავატაროთ, გვაქვს თუ არა ჯადო, ხო ეს ხშიათის როგორ გამოვიგოთ გვაქვს თუ არა ჯადო. გვაქვს თუ არა ჯადო. როცა აი ამას ჩვენ დავთესავთ წარმატების ეს თქვა სანთელს როცა დავურგავთ, ხო? შეგვიძლია დავიწყოთ და უკვე წარმატების ენერგია პარტნიორულ ურთიერთობაში მოვა. ეს შეუძლია მამაკაცსაც გააკეთოს და ქალბატონსაც შეუძლია, ვისაც მეორე ნახევარი უნდა. ახლა როგორ შეიძლება მივხვდეთ, რომ ჩვენ გვაქვს მაგიური ზემოქმედება. პირველი მთავარი სიმბოლო ეს არის, რომ მცენარეები თქვენთან არ ხარობს. ანუ სახში თუ ვულით სწორად, მზის სინათლე ხვდება, მაგრამ ამის ანუ ყველა საჭირო გარემო არის პირობა არის შექმნილი, მაგრამ ყვავილები ვერ ხარობენ, მცენარეები ვერ ხარობენ, ცხოველები კვდებიან თქვენ სირგლი, იმის და მიუხედავად რომ ვზრუნავთ კიდევ მეორეფ, იმიტომ რომ ხშირად ამაბეროა, წყალი არ დამისხია ორი თვე. Ну, ეხა თუ გადავიწყდა ეხა წყლის და სხვა თავისთავად ისედაც. არ დაუსხალ წყალს და მზეზე არ დადგავ. რა თქმა უნდა. ანუ ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებს, მაგრამ ისინი მაინც ვერ ხარობენ. აი ეს პირველი არის, რითაც შეგვიძლია ვთქვა, რომ სასიკვდილო ენერგიას ვაძლიერებთ. ანუ სასიკვდილო ენერგია გამოდის ჩვენგან და ეს ფუნქცია მოქმედებს. პირველი, მეორე, ეს არის მუდმივი წარუმატებლობა და წრეზე წრიალი. ჩვენ თუ ვამჩნევთ, რომ ეს საქმე, რომელიც აუცილებლად უნდა გამოსულიყო, აი ყველა შესაძლებლობა იყო რომ უნდა გამოსულიყო, მაგრამ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ არ გამოვიდა, ну რაღაც ისე არ არის როგორც უნდა იყოს. კონფლიქტების მე კონფლიქტებისკენ სწრაფვა. სხვა ადამიანები გრძნობენ რომ
თქვენ ნეგატიური ენერგია შეიძლება გქონდეთ, ანუ შეიძლება ცუდად იყოთ. მეხუთი ჯადო იყოს თქვენზე გაკეთებული წეულაში ჩვენება. აი ამ დროს თქვენს მიმართ იჩენენ აგრესიას. ქუჩაში შემთხვევით აგრესიულად თუ ხშირად მოგმართავენ, ანუ ესეც არის ერთ-ერთი სიმბოლო ჯანმრთელობის პრობლემები. ეს ყველაზე მთავარი. მარტო შენ გეხება ეს ჯანმრთელობის პრობლემა თუ შეიძლება შენი ოჯახის წევრებზე იყოს? ნახეთ, წეულას ახასიათებს ჰორმონალური პრობლემები. ქალის შემთხვევაში, მამაკაც შემთხვევაში, ამ შემთხვევაში თმის ცვენა, ხშირია ხოლმე ამ შემთხვევაში ისეთ დაავადებები, რომელიც ჰორმონალურ მომნელებელ გადაამუშავებელი სისტემასთან არის კავშირში, იმიტომ რომ ძირითადად ენერგეტიკული არხები იკეტება და ენერგია ვერ მუშავდება, ამიტომ მას ხშირად წონაში მატება და ასეთი რაღაცები უფრო ისეთი ხდება. თუმცა ყველაფერს მაგიას უნდა ვაბრალებთ და ჯადოს, იმიტომ რომ არის. შეიძლება ისედაც ბევრჭამდე და ვსუქდებოდეთ. მაგრამ ძირითადად ამ შემთხვევაში მოდის ეს ყველაფერი ერთობლივად. ანუ იქ ყვავილებიც ვერ ხარობენ, ჯანმრთელობაც პრობლემატური არის, აგრესიასაც გრძნობთ, ურთიერთობაში მუდმივი წარუმატებლობა და ეს წრედი, რომელიც საოცრად ჩვენს ირგვლივ თითქოს შეიკრა, აზრების გაფანტულობა, ნეგატიური სიზმრები, არის უამრავი მაჩვენებელი, უყაერათობა, ფინანსური ენერგიის კარგვა, საფულის ხშირი ესე თქვა დაკარგვა, გონება მავიწყობა, ესეც მაგ მიმართულებაში შედის. აი ესეთ რაღაცები არის მაგიური ზემოქმედების სიმბოლო. თუმცა ყველაზე მთავარი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის, ეს რაც შეგვიძლია ყველა შევნიშნოთ, ეს არის ძილის პრობლემები. ძილის პრობლემები. თუმცა ხარისხობრივად, რაც უფრო მაღალია დაბინძურების დონე, თუ ყველა ჯადოს ვარ უკეთებენ, შეიძლება თვალის ზემოქმედება არის, მით უფრო მაღალია უძილობა. ან პირიქით. პირიქით. ანუ სასიცოცხლო ენერგიის ნაკლებობა არის ენერგეტიკული პრობლემა, ხო? და აი ამ პრობლემიდან გამოსვლა როგორ ხდება? აი თუ კი რაღაცა დამტკიცდა ის, რომ ადამიანს მართლა აქვს ეს ჯადო გაკეთებული. თურქული მდგომარეობა ამ შემთხვევაში სპეციალისტს უნდა დაეხმაროს, მაგრამ ნახეთ, როცა ჩვენ სიმბოლურად ვიღებთ შაფს, მცივ ცხელი, ესე ვთქვათ, კონტრასტული დუში, ხო? საპონის სპეციალური განწმენდის შემთხვევით, აი ჩამობანვით, წარმოდგენთ, რომ მე სიამონებით ვემშვიდობები ნეგატიურ ენერგიებს, ემოციებს, ბლოკებს, ჩემს სულს, ამბობენ ხოლმე, რომ კარგი არის. აი მე მაგიტო შევიჭერი, 7 წელი არ შემიჭრა, პირველად შევიჭერი თმა სრულად და წვერიც, იმიტომ რომ ძალიან გრძელი თმა მქონდა, ჩემ ძინასურათები თუ ნახე. კი, მაგას. და შესაბამისად, აი ამ დეკემბერს, 5 დეკემბერს და ახლა 21-ში გავანული ის ძინა პანდემიის და ამ ნეგატიური ენერგიების გავლენა ჩემს და მოვიშორე ეს ნეგატივი. რა თქმა უნდა, თმების შეჭრა, ეს თქვა სწორად გაამბანა მარილწყალი, დიდი ხუთშაბათის მარილით გაამბანა, ეს შველის ენერგიას. გარდა ამისა, ყველაზე კარგი არის მინერალები, თის ბროლი სახში, ჩვენი წინაპრები ხშირად ეს ჭაღები ქონდათ ხოლმე ბროლის სპეციალურად დატვირთვით, ხო? გარდა ამისა, დაფნის ფოთლის ხშირად დაწვა, იმიტომ რომ დაფნას თავისი ენერგია აქვს შემოსებელი. ძალიან ბევრი დამხმარე საშუალება ადამიანის ცხოვრებაში, რაც ამ ნეგატივის დაძლევაში ხელს უწყობს. ბუნებაში სირბილი, ცურვა, ხეებშეგულია ჩავეხუტო. ჯანსაღი ცხოვრება. სხვათაშორის, როცა ენერგია, აქტიურობა, აი ხშირად მოჯადებულ ადამიანს არ შეუძლია. უნდა არ შეუძლია. აი უნდა რომ იმოძრაოს, უნდა რომ რაღაც გააკეთოს, მაგრამ ვერ დგება. ხშირია ეს. აი ამიტომაც თუ თქვენ მოძრაობთ, მოქნილი ხართ, ენერგიული ხართ, ენერგიები ხშირად გაედინება, შემოედინება თქვენში, აი ამ შემთხვევაში ეს ნეგატივი ტოვებს. თუ ეს არ არის წეულა, იმიტომ რომ წეულა არის ინფორმაცია. წეულა არის ძალიან ცუდი ზემოქმედება, იმიტომ რაც არ უნდა ენერგეტიკული ნაკადები შეიცვალოს, პროგრამა როგორც ესეთი რჩება. აი ამიტომაც ეს ცოტა უფრო ტექნოლოგიურად სწრაფად უნდა მოიხსნას.
მაგრამ მე გირჩევთ ყველას, რომ ხშირად, ხშირად ეცადოთ, რომ ხეებს ჩაეხუტოთ და ხეს როცა ეხუტებით ხოლმე, ის ძირითადი ნეგატივი გადის თქვენგან. მაგრამ გარდა ამისა, ვისაც დიდი ხუჩაბათის მარილი გაქვთ, ვისაც არა გაქვთ, შეგიძლიათ ჩვენთან მაღაზიაში არის და ესე იგი თქვენთან ყველაფერი შეგვიძლია შევიძინოთ. ჩვენთან ყველაფერი არის, მაგრამ გარკული რაოდენობით. გარდა ამისა, მონასტრებში არის ხოლმე ეს დიდი ხუჩაბათის მარილი, შეგიძლიათ რომ იქიდან წამოიღოთ ხოლმე. მინერალების შერჩევაი როგორ ხდება? მინერალების შერჩევის ორი ფორმა. პირველი ფორმა არის საჭიროების მიხედვით, აი ადამიანს უნდა რომ მაღაზია მისი ან ბიზნესი კერძო ან რაღაც ეს თქვა მიმართულებამ კარგად იმუშაოს, ამ შემთხვევაში ვარჩევთ იმ მიმართულებით, რაც მას სჭირდება. ან სახლში ენერგია უნდა რომ კარგი იყოს და გაწმენდილი და ასე შემდეგ. ეს უკვე არის მიზნობრივი არჩევა. მეორე არის პირადი, ანუ მის დაბადების თარიღი, ენერგეტიკული რუკა მონაცემი გვაძლევს. საშუალებას რომ მას რა ჭირდება აი ამ შემთხვევაშიც მიზნობრივი ურთიერთობები გვჭირდება, პარტნიორული კეთილდღეობა, ფინანსები, გამოცდა უნდა რომ ხშირი გამოცდა უნდა რომ ჩააბაროს, თუ რისი მიმართ უნდა წარმატების ენერგია. მინერალი არის როგორც ჩიპ, აი კომპიუტერის დამხმარე საშუალება, ხო, ინფორმაცია არის ჩაწერილი, ადამიანი ატარებს და კონკრეტული დროის მანძილზე ეს ყველაფერი მასზე ზემოქმედებს. თუმცა გარდა ამისა გვაქვს ჩვენ სხვადასხვა ისეთ კაი ხრიკები, რითაც ადამიანებს ვეხმარებით, რომ წარმატებულები იყვნენ ამ სფეროში. სტუმრად, ისევ საახალწო თემას დაუბრუნდები, სანამ დაგემშვიდობებოდეთ და დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. აი საახალწო სუფრას რაც შეეხება და ახალი წლის ღამეს, აი თუნდაც იქ და ყველაზე მთავარი რიტუალი ამ წელს არის სიყვარულის გადაცემა და ჩახუტება ერთმანეთის. სუფრაზე ყველაზე ბევრი რაც უნდა გქონდეთ, ეს არის სიყვარული. გარდა ამისა, ოქროსფერი მოკლედ ვერცხლისფერი, მე მაგალითად ვერცხლისფერი ოქროსფერი, ვერცხლისფერი ყველა ფერი გქონდათ. ყველა ფერის არსებობა თქვენ ცხოვრებაში ყველა სიკეთის მოზიდვას ხელს შეუწყობს. აი ამბობე რომ ახალი წელს გამესო, ჯობია რომ შენი ტანსაცმელი იყოს ან ლურჩი ან შავში, აქვს ამას მნიშვნელობა? ისე მეორე მნიშვნელობა ყველაფერს აქვს, თუმცა არის მის საწინააღმდეგოც, თუ ყველაფერი მაცვი, ესე იგი ის ფერებიც არის ჩემში. მაგრამ ამ მართულებით არ მივდივარ ჩვენ. ეცადეთ რომ თქვენი გარემო იყოს მაქსიმალურად სავსე, სახალისო, ენერგიული, სუფთა, ნათელი და ესე ვთქვათ, თუნდაც ის საჭმელი რაც ესე ვთქვათ მოწყობილია იყოს გამ ესე ვთქვათ გაფორმებული როგორც მზის ფორმით. გოზინაყი უმთავრესია, გოზინაყი ხო მზის სიმბოლური ენერგია არის, ჩურჩხელა გონებრივი სიყვარულის სიმბოლო და ბროწეულები სიმბოლურად სუფრა უნდა იყოს კოსმოსი. და მე აქვე ამოვიკითხე ინფორმაცია რომ თევზი არ შეიძლება უსაახალწო სუფრაზე, ეს რამდენად არის მართალი? რატო არ შეიძლება? Ну აი რაღაცა უფრო ხორცეულია. არა, ვეფხვს თევზიც უყვარს. გადასარევად მე. ხო და გამიკვირდა და ხო, წყლის ტიქი არადგანაც იყო, ამიტომაც ალბათ იფიქრეს რომ არ შეიძლება თევზი, თუმცა ისე ვიმეორებ. ეს ყველაფერი არის სიმბოლური. ყველა თავი ხდება ჩვენს გონებაში, აი აქ. თუ ეს კონკრეტული რამ ჩვენზე ხასიათობრივად გავლენას ახდენს, თუ თევზის დადებით ან არ დადებით ჩვენში რამე იცვლება, ესე უნდა გავაკეთოთ აუცილებლად. იმიტომ რომ ჩვენი თვალები აღიქვავს იმას, რაც ირგვლივ არის და მოქმედებს ისე, როგორც მოქმედებს. ეს ყველაფერი გინდა თუ არ გინდა მოქმედებს. ამიტომაც შევარჩიოთ სწორად, ხორცი უყვარს ვეფხს, ჩვენ გვჭირდება რომ ვეფხს ვასეანოთ, რომ მე მანგო ასეანოს, ამიტომაც იყოს ხორცი. და არის რამე კიდევ ისეთი, რაც უნდა იყოს საახალწო სუფრაზე, ის რომ ჩვენთვის მართლა წარმატებული ბედნიერი და სიყვარულსავსე საახალწო სუფრაზე აღმოჩნდეს. მე მიყვარს საცივი. საცივი, აი აუცილებელი ხორცეული, ის რაც თქვენ გიყვართ აუცილებელი რომ იყოს სწორი ფორმით მოწოდებული. ჩემი რჩევა რაც არის კონკრეტულად, მე გირჩევთ, ეს არის გოზინაყი სპეციალურად მომზადებული. ჯერ ვეფხვის ფერია, შემდეგ მზის სიმბოლო. და ლამაზად გაფორმებული, ხო? აი ლამაზად პირველ რიგში ესე გავაკეთოთ, რომ
ცენტრალურ ადგილას უნდა იყოს სანთლები ანთებული, 6 ცალი სასურველია. სხვადასხვა ფერის შეიძლება ეს იყოს, შეიძლება სპეციალური სანთლები საახალწლოდ, ესეთი ლურჯი სანთლები არის ასევე ამიმართულებით. შეგვიძლია აქ იყოს სხვადასხვა ხილი, კამფეტები, მონეტები, აი როგორც ცენტრალური სიწმინდის სარიტუალო ადგილი, სადაც წარმატება აი ეხლა უნდა გადმოვიდეს კოსმოსიდან და მაინც და მაინც თქვენი მაგიდა უნდა მოეწონოს და იქ უნდა დაიხოთოს. აი ესეთი განცდით და შემდეგ უკვე შემოუწყოთ ის სასიამოვნო კერძები, რომელიც გვახარებს თუ რაღაც არ გიყვართ, მაგრამ სადმე წერია რომ ამოიკითხავს რომ ეს სავალდებულო არის, თუ შეგვიძლია არც გავაკეთოთ და არც გავითვალისწინოთ. ჩვენ უნდა გვიხაროდეს ახალი წელი. ახალი წელი არის სიყვარულის საწყისი, ახალი ამბების საწყისი, ეცადეთ რომ გასაღები ეკიდოს ნაძვის ხეზე, მაგიდაზეც გედოთ რამეს, თქვა გასაღების ფორმის კერძები, თუნდაც გოზინაყი შეგვიძლია გასაღების ფორმით მოწყოთ და სურვილები ჩაიფიქრეთ, ოცნებები დასახეთ. მთავარი არის როგორი ენერგია გაიგზავნება კოსმოსში. კოსმოსი ვერ ხედავს თქვენს უფრას, ვერც იმას ვერ ხედავს რა გაცვიათ, ვერც იმას ამჩნევს ნაძვის ხეზე რა გიკიდიათ, ამჩნევს იმას რა განწყობა, რა განწყობა, რა ფლუიდები, რა ენერგია, რა არის თქვენში ესე ვთქვათ შეკრებელი, რა ემოციების ნაზავი, და აი ამ განწყობას კითხულობს და შემდეგ წელს აი ამ ესე ვთქვათ ალგორითმით გიბრუნებთ იმ ალბათ ჩვენი განწყობა ზოგადად ყოველდღიურობაზეც არის ხომ დამოკიდებული, როგორი განწყობით გაიღვიძებ, როგორი განწყობით წარმართავ თითოეულ დღეს. რა დღესასწაული გვაქვს წელიწადში? ჩვენ აქეთენ ვიცით ორი, რომელსაც ესე აი ამ ჩვენ სამყაროში აღვნიშნავთ. რვავე ძალიან მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით აი ამ პერიოდს როცა აღვნიშნავთ, ჩვენ შემდეგი სამი თვის მანძილზე ვაგზავნით აი ამ ძალიან დიდ პოზიტივს. ახალ წელს ჩადებული ინფორმაცია, ესე ვიტყვით თუ ისე ვიტყვით, მოქმედებს ჩემი პრაქტიკის მანძილზე, რა სურვილით ჩამიფიქრებია. სწორად აი ამ პერიოდში ყველა უკლებლივ ყველა ამისრულდა მეც და იმ ადამიანებს, ვინც ჩემს ირგვლივ არიან, იმ ადამიანებს, ვისაც ჩვენ ვკვლევთ. მე ვატარებ სტატისტიკას, ვატარებ კვლევას და ვადგენ, რომ ყველა ადამიანი, ვინც სწორად ჩაიფიქრებს, ვისაც შესაბამისი მოქმედება და მოქნილი ენერგია აქვს, ყველა იღებს იმ საწადელს, თუნდაც წარმოუდგენელი იყოს მათთვის, იმიტომ რომ წლის ბოლოს რო ვეუნები გახსოვს რომ ეს ჩაიფიქრე, წარმოუდგენელი. ეს მარტონო ჩავიფიქროთ თუ უნდა დავწეროთ? არა, სპეციალური ტექნიკით გინდათ გასწავლოთ როგორ ჩაიფიქროთ. კი, გასწავლეთ. სანამ დაგემშვიდობებოდეთ, ესეც გასწავლეთ და მადლობა კიდევ ერთხელ. პირველ რიგში ნახეთ რა არის აუცილებელი, შევარჩიოთ და გავითვალისწინოთ მნიშვნელოვანი სურვილი. ხატავთ მზეს, ფურცელზე შეგვიძლია, ეს ფურცელი შეიძლება სხვადასხვა ვიზუალური გაფორმების იყოს, როგორც თქვენ მოგწონთ, თუმცა ამასაც განსაკუთრებული მნიშვნელი არ აქვს. ხატავთ მზეს, თეფშეგლიათ დაატოთ ეს, მოხაზოთ და დაწეროთ სურვილები. მაგრამ სანამ სურვილებს დავწერთ, პირველი ვწერთ ჩვენ სახელს, გვარს, დაბადების თარიღს, თვეს, წელს, რიცხვს და შემდეგ პრიორიტეტების მიხედვით წერთ სურვილს. რაც უფრო რამდენი სურვილი შეგვიძლია? ხა შეგვიძლია ჩამოვწერო, ჩამოვწერო. 12 არის მაქსიმალური, მაგრამ მე გირჩევთ შემდეგნაირად. აირჩიოთ 3 ან 4 მნიშვნელოვანი სურვილი, რომელიც სადაც ენერგია, ასე ვთქვათ, უფრო სწრაფად მიედინება. განსაკუთრებით არის სწორი და ერთი ფორმულა დაიცვათ. ჩაიფიქროთ იმაზე მეტი ვიდრე გინდათ. ნახეთ, თუ თქვენ გინდათ ფინანსური ფინანსები კონკრეტული რაღაცების შესაძენად, არ ჩაიფიქროთ მინდა ფული ან მინდა მილიონი, არ იმუშავებს, უნდა ჩაიფიქროთ რომ მე მზად ვარ მიიღო ფინანსური კეთილდღეობა, ჩემს ირგვლივ სიტუაციური წყობა აეგოს იმნაირად რომ მე ფინანსურად კეთილ ფინანსური კეთილდღეობა მივიღო. თუ თქვენ გინდათ ურთიერთობები, მარტო სიყვარული არ დაწეროთ, იმიტომ რომ მარტო სიყვარული ხანდახან არ მუშაობს. ხო, იქ აუცილებელია სექსუალური ჰარმონიული ურთიერთობა, შერწმა, მეგობრობა, ანუ ჩამოწერეთ, რას წარმოადგენს თქვენთვის ურთიერთობა, სასიყვარულო, ჰარმონიული
კომუნიკაცია, ჰარმონიული თანაცხოვრება, ერთად წარმოტებულად ყოფა, იმიტომ რომ ამბობენ ხოლმე რომ იყოს სიყვარული და სხვა არაფერი და არის სიყვარული სხვა არაფერი და მერე არც არაფერი აღარ არის. ამიტომაც შესარჩევი არის როგორი სიყვარული. რა ფორმით ხედავს სიყვარულს, იმიტომ რომ ტრაგიკული სიყვარული სიყვარულია. სამყარო მოგცეთ. შემდეგ ხო აუცილებლად გრძელვადიანი თუ გრძელვადიანი გინდათ, იმიტომ რომ არსებობს გრძელვადიანი ჰარმონიული წარმატებული გონიერი კეთილდღეობის მომტანი პარტნიორული საზოგადოებრივი სექსუალური ურთიერთობა მინდაო. შემდეგ სამსახური, სამსახურში რა გინდათ? ის გინდათ რომ თქვენი დახარჯული დროის ეკვივალენტი ფული გამოიმუშაოთ, თუ გინდათ ის რომ თქვენი კარიერული წარმატება ესე ვთქვათ გავლენა ქონდეთ? ძალიან ადვილად შესარჩევია, რომ თქვენი შესაძლებლობები, უნარები განვითარდეს იმ დონემდე, რომ თქვენ აი ამას მიაღწიოთ. ანუ ფიქრობთ და ჩავიფიქრებთ არა იმაზე, რომ სამსახურში ამას მივაღწიო, არამედ ისეთი უნარები განვითარდეს ჩემში, რომ ჩემთვის ეს მარტივად შესაძლებელი და აქვს მნიშვნელობა, აი რომელ საათზე გავაკეთებთ ამ ყველაფერს, რა დროს უნდა მოხდეს? სიმბოლურად სურვილების ასასრულებლად არის ესეთი პერიოდი, ძალიან კარგი, ეს არის 12 3 9 6 9 ანუ ესე ვთქვათ აი ესეთი მიმართულები. თუ ჩვენ ღამე როცა შემოდეს, აი 1 იანვარს არა, 2 იანვარს, აი პირველი რო გადადის უკვე 2-ში, მაგ დროს ჩავიფიქრებთ ამ სურვილებს, ან ღამის 3 საათზე, ან დილის 6 საათზე, დილის 9 საათზე, რაც უფრო სუფთა ენერგია, რაც უფრო გათენებისკენ მიდის, მაგრამ ჯერ ზენით შე არის, მის უფრო უკეთ მოქმედებს სურვილები. გარდა ამისა 7 იანვარი არ დაგვაქვს. აი რო ჩამოვწერთ მე ეს ფურცელი საათზე. როგორც კი ამას ჩვენ ჩამოვწერთ, აი ეს უნდა შევინახოთ ისეთ ადგილას, სადაც ჩვენ ყოველდღიურად გაგვახსენებს, რომ ჩვენ ეს სურვილები გვაქვს. თუ სახლში ჩვენ ვიღაცასთან ერთად ცხოვრობ და არ გვინდა რომ ჩვენ ეს ჩვენი სურვილები აღიქვან, ჩვენ შეგვიძლია ეს რამეში ჩავდოთ, გარედან ესე ვთქვა ვიზუალური ახალი ეფექტი დავამატოთ, რომელიც შემახსენებელი იქნება ამ სურვილის საძინებელში თავთან. შეიძლება მე მიყვარს მაცივარზე, ესე ვთქვა მაცივარი ხო ახლა ბარაკის სიმბოლოა ჩვენ სახლში, იმიტომ რომ გვინახავთ სარჩოს ბედნიერებებს, ხო? აქედან გამომდინარე მაცივარზე მიკრული შეიძლება იყოს ეს ის რომ ყოველდღურად შეგახსენოს თავი შენმა სურვილებს. თუმცა შეიძლება აი საახალწლო სათამაშოში ჩავდოთ, მისე ესე ვთქვათ ავაწყოთ სწორად და საძინებელში ეს მუდმივად იყოს დაკიდებული და როცა შევალთ გვახსოვდეს რომ აი ამ ბურთში ჩემი სურვილია და მთავარი არის რომ 2-ში ისევ ეს გახსნათ, წაიკითხოთ რა გიწერიათ, დატკბეთ იხალისოთ და იბედნიეროთ, იმიტომ რომ თქვენი სურვილი უკვე ახტა და ჩაიფიქროთ ახალი სურვილები. ანუ შეგვიძლია შემდეგ უკვე ახალი სურვილები. კი, მე მახსოვს ჩემი 2000, ნუ სადა 4-5 წლის უკანდელი სურვილები, რომ წავიკითხე, მეცინებოდა, იმიტომ რომ ყველაფერი ასრულებული იყო სწრაფად და მე ფიქრობდი ეხა რა უნდა ჩავიფიქრო. ეხა რა უნდა ჩავიფიქრო, რა მინდა. ხო, ამიტომაც ყველა წელს და ბოლო კითხვა მე მაინტერესებს ისევ და ისევ ჩვენს ქვეყანაზე, იქიდან გამომდინარე ძალიან ბევრი ემიგრანტი გვისმის, როგორი წელი იქნება საქართველოსთვის 2022 წელი? პოლიტიკურად თუ ქვეყნისთვის ძალიან განსხვავებული ამბავი. ხო, ნახეთ როგორ არის ჩვენი ქვეყანა უკვე სადღაც პოლიტიკასთან, პოლიტიკას გაემიჯნა, იმიტომ რომ იქ ყოველთვის ცუდი ამინდია და აქ მზე მაინც ამოდის ხოლმე, ხო? შესაბამისად წლის პირველი ნახევარი რთულია, წინა წლის ტენდენციები ისევ მოქმედებს, აი ამ ვირუსის ზემოქმედება ისევ ვრცელია, თუმცა აი ამ პერიოდის შემდეგ, ანუ მარტამდე ეს ყველაფერი განთავისუფლდება. შემდეგი პერიოდი უკვე წლის შემდეგი ნახევარი უფრო ჰარმონიულია, მშვიდია და ბედნიერებით სავსეა, უფრო მოდის სასიკეთო ამბები. ხშირად ამბობ ხოლმე რომ თქვენ სულ ამბობთ რომ კარგად იქნება ეს შემდეგი, რას ნიშნავს ეს კარგად? უკეთესად ვიდრე გუშინ. აი ეს 2 წელი რომ გავიხსენოთ, ამაზე ბევრად უკეთესი პერიოდი, ამაზე უკეთესი ნამდვილად იქნება ესე. ამაზე უკეთესი, როცა გვქონდა უკვე კარგი, ამაზე უკეთესი რო იქნება, უკვე კარგია ეგ ნამდვილად. პოლიტიკური თვალსაზრისით ხო, ძალიან რთული ამბები იქნება წინ. გადასალახი, მართველი გუნდის შეცდომები არის უკვე დაშვებული და ამის
სისწორე უნდა გაასწორონ, იმიტომ რომ იმ გზაზე მიდიან, სადაც ხუთაში ეს ფრაზა არსებობს, ლიდერი, რომელიც შეცდომის მოპოვება უნდა მის დაქირავებულ ადამიანებში, ის არ არის ლიდერი. ლიდერმა უნდა ეძებოს შეცდომა საკუთარ თავში და შემდეგ, როცა გამოასწორებს ამას, შეიცვლება გარემოც. აი, შეცდომა არ უნდა დავუშვათ, ვინ დაუშვა შეცდომა არ უნდა ვეძებოთ. ეხლა აი ამ დონეზე ვართ გადასული. ეს იქნება პოზიცია თუ იქნება ოპოზიცია, ორივე უშვებს ძალიან დიდ შეცდომას და ხალხი აი ამაში შეიძლება დაზარალდეს. ამიტომაც სასწრაფოდ მოვეგოთ გონს, რომ ავიცილოთ ის, რაც დაგეგმილი გაქვთ ჩემო კარგებო. დიდი მადლობა ჩვენ თავაბზანებისთვის და მე მოგილოცავ დამდეგშობა ახალწელს. დიდი მადლობა ესეთი საჩუქრისთვის. გაიხარით. და იმედი მაქვს მომავალ წელს კიდევ არერთხელ გვესტუმრებით. არ დაიდარდო, რა კაცო. არ დაიდარდოთ და იყავით ბედნიერები, წარმატებული და ყველა თქვენს მსმენელს, მაყურებელს, მთელი წლის მანძილზე ვუსურებ, რომ იყონ კეთილგონიერები, კეთილები, სავსენი იმ სიხალისით და სიხარულით, რომელიც ამ წელს მოდის და ბევრი რეიტინგი. დიდი მადლობა. თქვენც ასევე და ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობა ახლა უკვე ჩვენი გადაცემის მეშვეობითაც და ჩვენი ტალღის მეშვეობითაც დაგიკავშირდება, ძალიან საინტერესო საახალწო ყუთზე იყო იქ საუბარი და ზოგადად ალბათ გვჭირდება ადამიანებს, თქვენაირი ადამიანების გვერდში დგომა. ის რომ უფრო ლამაზი და ფერადი იყოს ჩვენი თითოეული დღე და მადლობა საინტერესო ინფორმაციებისთვის. ჩემგან და ჩვენი რადიო მსმენელებისგან და გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს. თქვენს გილოცავთ დამდეგშობას ახალ წელს და ყველა იმ დღესასწაულს, რომელიც ჯერ არ ვიცით. მადლობა.